ერთხელ მღვდელმა, რომელსაც ივერიის ღმრთისმშობლის ტაძარში, ათონზე, ივერონში, ყოველდღიური წირვა ლოცვის და პარაკლისის აღსრულება ჰქონდა დავალებული, თვალი მოკრა ზეციური სიმშვენიერის ქალს შავ შესამოსელში. მას ხელში ცოცხი ეკავა და მონასტერს გვიდა. ანუ ათონის მთაზე რა უნდა ქალს, ხო? და მღვდელი განცვიფრდა. მღვდელი ადგილზე გაქვავდა, როდესაც მონასტერში ქალი იხილა და ისიც ცოცხით ხელში. მერე მხნეობა მოიკრიბა და ჰკითხა: აქ რა საკეთებ? მონასტერს გვი? უცნობმა უპასუხა: რა საკვირველია? მოვიდა დრო, რომ გავწმინდო იგი, რადგან ამდენი წელი არავის გამოუგვია. ეს ამბავი მოხდა ბწყინვალე შვიდეულის კვირას, ანუ აღდგომის შემდგომ კვირას, ანუ ეგრეთ წოდებული თომას კვირას. მართლაც არ გასულა დიდი ხანი, რომ სულთანმა გამოსცა განკარგულება ათონის მთიდან თურქეთის ჯარების გამოსვლის შესახებ. მას შემდეგ ყოვლადწმიდა ქალწულის სადიდებლად და სამადლობლად თომას კვირას ათონის ყველა ტაძარში სრულდება ღამისთევით ლოცვა. რამე თუ ცოცხით, რომელიც ღმრთისმშობლის შეწევნის ნიშანი იყო, თურქები გახვეტილ იქნენ წმიდა მთიდან და ღმრთისმშობლის სამანე გაიწმინდა სიბილწისა და უკეთურებისაგან. ეს ახლა რატო წავიკითხე? მოგცემთ ესე ვთქვათ ნიშნებს, რომ ესე იგი საით მიმყავს მსჯელობა, ხო? თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ დედა ღვთისა როცა გამოეცხადა ამ მღვდელს ცოცხით ხელში ათონის მთაზე და ხვეტავდა იქ, უნდა გაეწმინდა იქ აურობა, ანუ ამ თურქებისგან, ხო, სიბილწეთ ჩათვალა, მათი ყოფნა. და ცოტა ხანში ღვთისმშობლის ჩაგონებით და მისი ნებით, თურქეთის სულთნის ბრძანებით, ანუ თურქეთის სულთანს აბრძანებინა ღვთისმშობელმა, ესე რომ ვთქვათ, და ეს თურქები თავისივე თურქები გახვეტა ათონის წმინდა მთიდან. ანუ გესმით თქვენ ხალხო, რა ხდება? ჩვენ ახლა აჭარაში რო გვაქვს თურქების პრობლემა, აგერ მარჯანიშვილზე და ასე შემდეგ, ვინ არის გამხვეტავი მაგათი სიტყვაზე? დედა ღვთისა, ღვთისმშობელი მარიამი. საკუთარი თავიანთ პრეზიდენტს გამოაცემიოს ბრძანებას და საკუთარ თურქებს აქედან თვითონვე გაიყვანდა.